Ragigbeoks, Helis Suplebus, took a epic situation, Gar told the Baragos Nobile Parliament, Mamiro, Canon, Romis, Mehadus, Amasrobel, Helis Suplebus, the Saga Gibbon, Gomar, Bisgordis, Avid, Cargo, which has good to be Samokmet, the Barasham, Troshamokmet, the best calendar, as Helis, Helis Suplebusham, Gomazerosa, Salait, the Barchon, a better some soplio jandats organizes prognosis, Murit, Algana, Varote, Yakoba Hitopas, Sakachonski, Cosmos, Madel, Gadda Sebashimonat, Augustus. The Gorzuk quit dress Kido Geyser, that all with impetirable statistica. Ნიშნავენ ეს ფაქტი რომ ახალ შემთხვევებს არ აქვს კავშირი ერთმანეთთან ანუ მათი დაკლასტერება ვერ ხერხდება ეს არის ახალი წყაროები ხომ არ იჩქარა ხელისუფლებამ გარკვეული შეზღუდვების მოხსნა აჰა მოგესალმებით მესამე დამახარებას დიდი მადლობა მოწვევისთვის ბუნებრივია ჩვენ გვჭირდება ყოველთვის დაბალანსებული გადაწყვეტილების მიღება რა თქმა უნდა წმინდა ეპიდემიოლოგიური კუთხით რაც დიდხანს გაგრძელდება შეზღუდვები მით უგეთესი თუმცა მეორე მხარეს არის ეკონომიკური ინტერესები სოციალური ინტერესები და ამ კუთხით შეზღუდვები ბუნებრივია რაც უფრო მეტად გაგრძელდება მით უფრო მეტი პრობლემა შეიძლება შეიქმნას აქედან გამომდინარე ჩვენ გვჭირდება ყოველთვის ბალანსის გამოძებნა ერთი მხრივ ეპიდემიოლოგიურ სურათსა და მეორე Economical intercepts, short Shesabamis, a chun picker of Trump, Salem Nisholman, the Utsile Belizico, Askot Shesgudovis, Didinazilis, Moxna, Emisatus from Octas Economicis, Stimulireba, Adamian Epstaubrun, the Chemosaulebi, Itzitrom, Amshes Gudovis Kamut, Zalian Berma, Adamianma, Tagarga, old Turish Chemosaval, Horace Pro Ditkanska Zeldaboda, Shesgudovi, Mitupro, Ditkanska Zeldaboda, Setivitareba, Shesam Sachun, Pune Brivia, Garda, Samedicino, Askot Interessebis, and Dagutsu, Asebe, Economicuri, the Social Interessebich, and Mokalakabis Interessebi, the Sunda Moktariko, Tabalansebula. Soret Amitom, Sustat in Parglepsi Muixna, Shesgudebira, Parglepsi, Cesco, Outsilebrian Balancista, Sassot, Punebri, Chuan, Sina Sarvizo di Tromama, Shades Reboda, Gargolias, but Sulebe Dinamica, Shemokoloda, Tunsa, Esicomosol, Trelim, Tavarium, Chuan, Wagontrol, Bet, Invitarebestat, Mehadotrom, Muhada, Timisar, Maris, Mcire, Negaturi, Tendencia, Metabse, Dinamica, Struya, Dagontrol, Helis Pleba, Sasa Medicino System. ადამიანები ვერ ვაკონტროლებთ არათუ ხელისუფლება ეს არის ვირუსის გავრცელების მასშტაბი, ტემპი, ეს იმდენად ამოუცნობი ვირუსია, რომ სპეციალისტები, ექიმები მუდმივად საუბრობენ იმის შესახებ, რომ არავინ არ იცის, რა სიურპრიზს მოგვიმზადებს. ეხლაც ეს სწორედ ამიტომ დავსვი ეს კითხვა, რომ რამდენიმე ახალი კლასტერი გაჩნდა, ანუ ჩვენ თუ აქამდე ვიცოდით ყველა დაინფიცირების პირველ წყარო, ეხლა არის შემთხვევები, 10-მდე შემთხვევა, რომლის პირველ წყარო არ ვიცით, ანუ საიდანაც გაჩნდა ეს ვირუსი. Პარლამენტმა მიიღო კანონი, რომელიც აღმასრულებელ ხელისუფლებას ანიჭებს უფლებამოსილებას, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გვერდის ავლით გარკვეული რეგულაციები ისევ დააწესოს. აი რა შემთხვევაში, აი რა იქნება ზღვარი, როდესაც ფიქრობთ, რომ ხელისუფლებამ უნდა მიმართოს ამ კანონის გააქტიურებას? Zogadat esari virusis pune, bakhom esi sluat kontroli are sheuchlebeli, amito chven qoveltus vatskhadebdit da ekhats unda ganvatskhadat, rom ar unda moqses dadebitma dinamikam da asev shezgudobis moxsnam modonebis sashvoleba. Pirikit shezgudobis moxsnis didi natsilis moxsnis pirobebshi, chven gmartebs kide upro meti sipkhisre da quratgeba imisatvis rom kheli ar sheuchqot virusis gavrtselebas. Am vitarebashi gansakutrebit mishlovania es rom chven matanamokhalakhema daitsvan is tsesebi, romlebsats gvirchven chven epidemiologi და ზუსტად ამას ემსახურებოდა იმ კანონის მიღება, რომელიც ჩვენ მივიღეთ საგანგებო მდგომარეობის გაუქმებამდე. ანუ რჩება მთელი რიგი შეზღუდვები, მათ შორის ახლა მივიღეთ წინა კვირაში ჩვენ კანონი პირბადეების ტარების თაობაზე, ამ წესების დაცვა არის უკიდურესად აუცილებელი იმისათვის, რომ შეზღუდვების მოხსნის ფონზე ჩვენ ხელი არ შეუწყოთ ვირუსის გავრცელებას. რა თქმა უნდა, შეზღუდვების მოხსნა იგივე კომენდანტის, ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის საქალაქთაშორისო მიმოსვლის შესახებ შეზღუდვის მოხსნა და შემდეგ, ეს ყველაფერი ბუნებრივია ზრდის რისკს და აქ თავარია, რომ თითოეულმა ჩვენგანმა გამოიჩინოთ სათანადო პასუხისმგებლობა ვითარების მიმართ და შესაბამისად არ შეუწყოთ ხელი ჩვენ ვირუსის გავრცელებას. თუ მოქალაქეები ასეთი მიდგომით მოიკიდებიან ვითარებას, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია რადიკალურად შემცირდება ვირუსის შემდგომი გავრცელების რისკი. ამ ფაქტებმა, რომელიც ჰქონდა ჩვენ
ახალმა ასეთ შემთხვევებმა ვირუსის გავრცელების ბუნებრივია კიდევ ერთხელ გვიჩვენა რომ საჭიროა მაქსიმალური ყურადღების შენარჩუნება. ხო, მაგრამ ჯერ არ ფიქრობთ რომ საჭიროება არის გარკვეული რეგულაციების კვლავ დაბრუნებისა? ანუ ეს არ განსხვავდება. ამ ეტაპზე მოქმედებს ის კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ, ან რომ ეს მოქმედების ვადა არის 15 ივლისი, 15 ივლისამდე მთავრობას რჩება გარკვეული შეზღუდვების შენარჩუნების შესაძლებლობა, მათ შორის იცით რომ დაავშოთ დახურულ ობიექტებში მთელი რიგი განსხვავებული წესები მოქმედებს და ასე შემდეგ, ხო, პირბადეებზე ცალკე ქონდა საუბარი. ამ შეზღუდვების შენარჩუნება არის საჭირო. Თუ იქნება იმის საჭიროება, რომ საგანგებო მდგომარეობა ხელახლა გამოცხადდეს, ამაზეც ფუნებრივია ყოველთვის შეიძლება. კი ბატონო, მოდით, ჯანდაც უსაფრთხო ორგანიზაცია უკვე რამდენიმე დღეა საუბრობს იმის შესახებ, რომ კორონავირუსის ახალი ტალღა მოსალოდნელია შემოდგომაზე. ქართველი ექიმებიც საუბრობენ ამის შესახებ, განსაკუთრებით ხას უსვამენ იმას, რომ წვავე რესპირატორული დაავადებები, ინფექციები განსაკუთრებით აქტიურდება შემოდგომის 7-დან, ოქტომბრიდან. ოქტომბერი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო ოქტომბერი, მთელი შემოდგომა. აქ სამი მნიშვნელოვანი საკითხია. პირველი, გაუძლებს თუ არა ისევ ეკონომიკა კაც რეგულაციებს და ზომებს, თუნდაც საგანგებო მდგომარეობის შემოღებას. მეორე, სწავლის პროცესი იწყება ამ პერიოდში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. და მესამე, არჩევნები, ეს ყველაფერი ეს ემთხვევა იმ პერიოდს. აი, რას გეგმავს ხელისუფლება ამ დროისთვის? ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამის საჭიროება არ დადგება, თუმცა ვიცით, რომ რისკები არსებობს, ანუ აციებას. Ну, როგორც ამბობენ, მაღალი რისკი არსებობს. აცებას უკავშირდება, რა თქმა უნდა, რისკების გაზრდა და ასე ვთქვათ, ფანჯრების დახურვის სეზონის დაწყებას უკავშირდება ასევე რისკები და სამწუხაროდ ეს ემთხვევა დაახლოებით არჩევნების თარიღს. ხო, არჩევნები კონსტიტუციის თანახმად უნდა გაიმართოს 31 ოქტომბერს მეორე ტური სამკვირაში, აქედან რაც არის რაც უწევს დაახლოებით 21 ნოემბერი თვალსები, ანუ გარკვეული დამთხოვა გვაქვს ამ შემთხვევაში. ზუსტად ამ პერიოდში მოდით. ანუ ხარ ფიქრობს ხელისუფლება გარკვეული, აი, არჩევნების ჩატარების წესის შეცვლას? მუდმივად საუბარი მიმდინარეობს ამაზე, ხო? პოლიტიკოსებს. ანუ გარკვეული წესები აუცილებლად უნდა დადგენდეს ყველა შემთხვევაში, როგორი მაჩვენებლებიც არ უნდა ქონდეს ჩვენ ოქტომბრისთვის, მაინც გარკვეული წესები აუცილებლად უნდა დადგენდეს და ამაზე ჩვენ უკვე გვაქვს კონსულტაციები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან და სხვა სუბიექტებთან, რომლებიც არიან დაინტერესებული ამ საკითხით. ეს არის ერთი საკითხი, მაგრამ შეიძლება იყოს ვითარება, როდესაც ასეთი წესების დაცვაც, მაგალითად იგივე საარჩევნო უბნებში პირბადეების დარება, იქ ანტისეპტიკების გამოყენება და ეს შემდეგ, შეიძლება ამანაც კი არ მოგცეს გარკვეულ ვითარებაში ბუნებრივი არჩევნების ჩატარების საშუალება. ამ შემთხვევაში პასუხს იძლევა მარტივად კონსტიტუცია. თუ ასეთი ვითარება დადგა, თუ მეორე ტალღა დაემთხვა დაუშვათ არჩევნებამდე პერიოდს, ამ შემთხვევაში შეიძლება აუცილებელი გახდეს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, თუმცა ამაშიც არ არის არაფერი ტრაგიკული. ბუნებრივია, თუ ეს მოხდა ოქტომბერში, თუ ეს იქნა აუცილებელი, კიდევ ერთხელ გაემერო, ამ შემთხვევაში ოქტომბერში არ ჩატარდება არჩევნები, მაგრამ ჩატარდება პირობითად დეკემბერში და ეს არსებით საფრთხეს მაინც არ შეუქმნის დემოკრატიულ პროცესს. ეს ახლა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ანუ რადგან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და ექიმები მუდმივად საუბრობენ იმ შესახებ, რომ ვირუსი გააქტიურდება შემოდგომაზე და მათ შორის ოქტომბერში, ანუ თქვენ არ გამორიცხავთ, რომ არჩევნების ჩატარების თარიღმა გადაიწიოს? თეორიულად ეს, რა თქმა უნდა, შესაძლებელი, ანუ თუ მეორე ტალღა დაემთხვა არჩევნებამდე პერიოდს, ანუ 31 ოქტომბრამდე პერიოდს, ამ შემთხვევაში ორი რამ დგას, ხო, სასწორზე. ერთ მხარეს არის ეს, არის არჩევნების თარიღი და არა უმეტეს, ანუ მხოლოდ არჩევნების თარიღზეა საუბარი, იქნება ორი თვით ადრე თუ ორი თვით გვიან პირობითად, ხო? და მეორე მხარეს თქვით, დეკემბერი თქვით, ხო? შეიძლება დეკემბერი იყოს, კი ბატონო. ანუ ამ ვარაუდს, ამ ვერსიას განიხილავთ, რომ შეიძლება თუ გამწვავდა სიტუაცია, არჩევნები ოქტომბერში არ ჩატარდეს, მოდით მაშინ კონსტიტუციურადაც შევხედოთ, იმიტომ რომ ამას ალბათ მოყვება ახლა გამოხმაურება თქვენი ოპონენტების მხრიდან, არა მარტო ოპონენტების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია, რომ არჩევნები უნდა ტარდებოდეს ოქტომბერში, ხო ესე? დიახ, ოქტომბრის ბოლო შაბათს პირდაპირ. ოქტომბრის ბოლო შაბათს. თქვენ ახლა თქვით დეკემბერი, შეიძლება გადაიწიოს, ხო, მაგრამ ეს ვირუსი შეიძლება ოქტომბერშიც იყოს, ნოემბერშიც იყოს, დეკემბერშიც იყოს, ბატონო ირაკლი. კი, ანუ თუ ოქტომბრის იქით წამოვიდა მეორე ტალღა, ამ შემთხვევაში პრობლემა არ არის, თუმცა მეორე ტალღა, მეორე ტურ შეიძლება შეექმნას ამ შემთხვევაში პრობლემა. ეს არის უკვე 21 ნოემბერი, ანუ 31 ოქტომბერი არის პირველი ტურის თარიღი, 21 ნოემბერი არის მეორე ტურის თარიღი. ეს იმ შემთხვევაში თუ არ გადაიწყდება. თუ 21 ნოემბრამდე არ იქნება მეორე ტალღა, ამ შემთხვევაში შეიძლება ტარდება არჩევნები, მაგრამ თუ 31 ოქტომბრამდე მოუწია
მეორე ტალღა ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გამიმერე უბრალოდ საუბარია კონსტიტუციურ მოცემულობაზე ხო სასწორზე დგას ორი რამ ერთი არის ეპიდემიის გავრცელება და ასევე საუბარია იმაზე რომ მეორე ტალღა შეიძლება უფრო მძიმეც იყოს ვიდრე პირველი ტალღა ანუ ერთ სასწორზე სასწორის ერთ პინაზე დევს ეს საკითხი ანუ არჩევნები შეიძლება გახდეს ეპიდემიის გავრცელების წყარო ბუნებრივია მეორე მხარეს დგას არჩევნების თარიღის საკითხი არა არჩევნების ჩატარება არ ჩატარების საკითხი არამედ არჩევნების ჩატარების საკითხი ამ შემთხვევაში კონსტიტუცია ეძლევა პასუხს პასუხი არის შემდეგი რომ ის არ გამოვიდეს არაკონსტიტუციური ხო ხო თუ აუცილებელი არის თუ აუცილებელი იქნება პირობითად ოქტომბერში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება ეპიდემიის სამართავად. ამ შემთხვევაში ცხადდება საგანგებო მდგომარეობა, გაუქმდება რაღაც პერიოდში და იქიდან 45-დან 60-მდე ვადაში ტარდება უკვე არჩევნები. ეს შეიძლება იყოს დეკემბერი, შეიძლება იყოს იანვარი, ანუ დაახლოებით პროგნოზებზე მაქვს საუბარი მე კონსტიტუციიდან გამომდინარე, კონსტიტუციის ჩანაწერებიდან გამომდინარე, თუმცა კიდევ ერთხელ იმეც გამოთქვა, რომ ეს არ მოხდება. ფედერაკლი, ანუ ეს ახლა ესეთი კონკრეტიკა არავის არ შემოუთავაზებია. მუდმივად იყო საუბარი არჩევნების ჩატარების ან გარკვეულ მექანიზმებთან დაკავშირებით, მაგრამ არჩევნების თარიღის გადაწევის საკითხი ასე კონკრეტულად არავის უთქვა. ანუ დეკემბერი, თქვენ თქვით ახლა დაასახელეთ დეკემბერი. შეიძლება ეს იყოს დეკემბერი, პირობთან თუ გაუქვდა პირობითად ნოემბრის დასაწყისში, მანამდე დაგვჭირდა გამოცხადება ოქტომბერში, გაუქვდა ერთ თვეში პირობითად ნოემბრის დასაწყისში. ამ შემთხვევაში შეიძლება დეკემბრის ბოლოს ჩატარდეს მაგალითად. არჩევნები. მე ვამბობ კონსტიტუციური ვადები რა არის ამ შემთხვევაში გათვალისწინებული. ეს არის საგანგებო მდგომარეობის გაუქმებიდან არა უადრეს 45 და არა უგვიანეს 60 დღისა. შეიძლება მაგალითად გაუქმდეს ნოემბრის დასაწყისში, ოქტომბერში გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობა. ამ შემთხვევაში კონსტიტუციის თანახმად წესით უწევს დეკემბრის ბოლოს. არჩევნების ჩატარება. მეორე ტური გადადის კიდევ უშორს. მეორე ტური მოწოს, ხო, ნუ იანვარში მოწოს მეორე ტური ასე შემთხვევაში. ეს მოცემულობა შეიძლება დადგეს ხსესრიგში, იყოს შემთხვევები ევროკავშირის ქვეყნებში, მაგალითად პოლონეთში, სადაც ხელისუფლება მოინდომა, მას ჰქონდა მოქნილობა კონსტიტუციით მინიჭებული, ხელისუფლება მოინდომა არჩევნების დანიშნა პანდემიის დროს. და იქ გამოვიდა წინააღმდეგ ოპოზიცია, გამოვიდნენ წინააღმდეგ საერთაშორისო პარტნიორები და მათ გააპროტესტეს ასეთ ვითარებაში არჩევნების ჩატარება სხვადასხვა მიზეზის გამო, მათ შორის იმ მიზეზის გამოც, რომ როდესაც პანდემიაა და ეპიდემიაა ქვეყანაში, ასეთ დროს შეიძლება ძალიან დავარდეს აქტივობა. თქვენ ფიქრობთ, რომ იგივე სცენარი შეიძლება მოხდეს საქართველოში? ჩვენ ხო არ ვიცით ვირუსი? არა, მე ვამბობ თქვენ ეხლა ჩვენ ცოტა ხნის წინ საკონსტიტუციო ცვლილების განხილვაზე საუბრობდით. პარლამენტის სამშვიდომარე და დეპუტატები მონაწილეობენ პირდაპირ ეთერში და ეხლა მიმდინარეობს პროცესი საკონსტიტუციო ცვლილებების მსჯელობა მიმდინარეობს და უნდა მოხდეს პარლამენტში კენჭისა, ხო? ამ ცვლილებებთან დაკავშირებით ოპოზიციის ნაწილი აქ არ იღებს მონაწილეობას, მას აქვს გარკვეული წინაპირობა და არავინ იცის ისინი დაუჭერენ თუ არა მხარს. როდესაც ასეთი დამოკიდებულება აქვს ოპოზიციას, როგორ ფიქრობთ, ეს არ გახდება სადავო საგანი, თუნდაც თარიღის გადაწევა, თუნდაც პანდემიის, ესე ვთქვათ, საფუძველზე? ვერ, ანუ ეს დამოკიდებულია ესე რა ვითარება იქნება იმ დროისთვის ჩამოყალიბებული. თუ ყველა ერთად შევხედავთ და დავინახავთ, რომ რეალურად პანდემია უქმნის პრობლემას არჩევნებს, ხო? შეიძლება პანდემიის დროს ელემენტურად საარჩევნო უბნებზე არ მოვიდეს 2 მილიონიდან მილიონი ადამიანი. შეიძლება მილიონახევარი არ მოვიდეს. ხო, ასე დროს ბუნებრივია ლეგიტიმაციის ხარისხი ძალიან დავარდება ნებისმიერი არჩეული პარლამენტის. თუ ეპიდემიის გამო იკავებენ ადამიანები თავს არჩევნებზე, საარჩევნო უბნებზე მოსვლისგან. ამიტომ ჯობია, რა თქმა უნდა, რომ პანდემიის პირობებში არ ჩატარდეს არჩევნები და ეს არის საერთაშორისო პარტნიორების რეკომენდაციაც, გაცემული სხვადასხვა ქვეყნის მიმართ. საერთაშორისო პარტნიორებსაც ასეთი რეაქცია ექნებათ, იმიტომ რომ ჩვენი პარტნიორები ძალიან ბევრ საკითხს საკმაოდ სენსიტიურად რეაგირებენ, მათი რეაგირება ხდება ნებისმიერ მიმართულებით, განსაკუთრებით აკურდებ ან საარჩევნო პროცესებს, ამიტომ ეს საკითხიც ალბათ კარგად დასახსნელი იქნება, ასე არის. ხო, მე როგორც ვიგე გითხარით, ანუ სხვა შემთხვევებში, იგივე პოლონეთის შემთხვევაში, თუმცა რამდენიმე ქვეყანა იყო ასეთი, სადაც ან რეფერენდუმის ჩატარება სურდათ, ან არჩევნების ჩატარება პირიქით, ანუ ხელისუფლება ითხოვდა იქ არჩევნების დანიშნას, თვითონ სურდა უბრალოდ არჩევნების დანიშნა და იქ პირიქით ოპოზიცია და საერთაშორისო პარტნიორები გამოვიდნენ თავისი მოთხოვნით, რომ გადადებულიყო არჩევნები და არ ჩატარებულიყო პანდემიის პირობებში. ანუ ეს არის პირიქით მოცემულობა, როდესაც ასეთი აუცილებლობა დგება
Trisesrixi, asset Mutsimulova gave a professor at Trisesrixi, I'm sure Hoshi, Piriki, Sartosuriso, partner Rebida, opposite to Hos Homer, Archonomis Gala de Bastum, Sagida, to Medigamot Cotrom, Sardakir de Bada, Gamut, but he made him no specialist, I said, prognosis Tabas, but I am variants to Ganvihil, Teresa, Quenam, Tanugano, this room, Achlar, Sabu, and Laments, how you should prevent Musilabis, what is Gahazleva. Honoram de Neme tweet, Sets Mirabuli Practica, who's Beda Britannia, going to see a shiram to. Gomario Bagamus Hadabuli, I'm Shatua Shikada itself, Archonabis Tarike, Ikidan, or retweet, Tam Shatua Shisha, it's Labaro, Shot Hitzelida, or retweet Imashaus, Parliament, my smirabuli practica, to Amisajero Barcelos, Sigur Motapolonece, and on the Chatarabuli or Maishi towards the Archonabi, Tamis Camero Maishi, Archatar, the Shesabamis at Archonabi Gadaido, Amis Camo, President Gau Hansiluda, Bonabria, Miss Supremus Lebiswada, and Sarishu. Չեն მიიღოთ იმ შემთხვევაში თუ აფეთქდა ვითარება სოფლიოში და მათ შორის საქართველოში ოქტომბრისთვის. Და ამას არ ჭირდება წინასწარ აიმე საკონსტიტუციო ცვლილებების გატარება. Არა, ამას ჭირდება საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება მხოლოდ კი. კარგი, დავაკვირდეთ როგორ განვითარდება მოვლენები და იმასაც დავაკვირდეთ თქვენი ოპონენტები რა გამოხმაურებას გააკეთებენ ამასთან დაკავშირებით მანამდე თქვენს თქვენი გადასახედიდან რა ხდება დღეს ოპოზიციაში. დღეს მაგალითად მიხეილ სააკაშვილმა კიდევ ერთი განცხადება შემოგთავაზა საერთო სიის ჩამოყალიბება გვეძლება დამატებით საკმაოდ დიდი უპირატესობა პროპორციულ ნაწილში შეიძლება იყოს მინიმუმ 5%-იანი უპირატესობა გაერთიანების შემთხვევაში და მაჟორიტარი განდადების შემთხვევაში უპირატესობა გულისხმობს იმას რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ ძალიან გაგვიმარტივდება არა მხოლოდ მეორე ტურში არამედ უკვე პირველივე ტურში ყველა ოლქში არჩევნების მოგება აქედან გამომდინარე ასეთ კოლაბორაციას თანამშრომლობა ჩვენ ბუნებრივია მხოლოდ და მხოლოდ მიესალმა. Ანუ თქვენ ერთიანი ოპოზიცია როგორც ასეც ერთიანი ოპოზიცია საფრთხედ არ განიხილავთ არჩევნებს. თქვენ წარმოიდგინეთ რას ნიშნავს ერთიანი ოპოზიცია ეს არის სააკაშვილი ბოგერია ბურჯანაძის ერთობა თქვენ წარმოიდგინეთ რამდენი ამორჩეველი იცემს ხმას ასეთ კოალიციას რამდენი პროცენტი შეიძლება იყოს ვინც ხარს დაუჭერს ასეთ უკვე გაფორმებულ პრორუსულ კოალიციას ხო ანტიდასალურები რო იყვნენ ყველა ერთად ეს ვიცოდით, მაგრამ ეს ანტიდასალური უკვე ოფიციალურად გაფორმდება როგორც პრორუსული და რუსეთის მიმართ ლოიალური ოპოზიცია. Ეს ბუნებრივია მხოლოდ და მხოლოდ მომგებიანია ჩვენთვის. Კარგით, ჩვენი დრო იწურება, მე მინდა რომ შევაჯამოთ ჩვენი საუბარი, ანუ დაუბრუნდე იმ საკითხს, რომელიც თქვენ ახლა გაახმიანეთ. Იმ შემთხვევაში თუ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების აუცილებლობა დადგა, ანუ ეპიც სიტუაცია გართულდა, ხელისუფლება გამოაცხადებს საგანგებო მდგომარეობას და არჩევნების თარიღი გადაიწევს დეკემბრისთვის. ამას გვეუბნება ჩვენ კონსტიტუცია, ანუ ერთი არის დამოკიდებული ეს ყველაფერი იმაზე თუ როდის შეიძლება დაიწყოს მეორე ტალღა და იქნება თუ არა საერთოდ მეორე ტალღა. Ანუ პროგნოზები არის განსხვავებული, ეს არის ერთი ფაქტორი და მეორე ფაქტორი არის კონსტიტუცია. ხო, კონსტიტუცია გვეუბნება, რომ თუ არის სერიოზული პანდემია ან ეპიდემია, ამ შემთხვევაში უნდა გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობა და საგანგებო მდგომარეობის დროს არ უნდა ჩატარდეს არჩევნები, ხო? Ანუ ასეთ ვითარებაში არ უნდა ჩატარდეს არჩევნები. Ჩვენ ბუნებრივია ვიმოქმედებთ იმ მოცემულობის შესაბამისად, რომელიც იქნება ჩამოყალიბებული ოქტომბრისთვის. Და საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი კობახიძე, კი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ასეთ იყო მოვლენათა განვითარება. Მე გემშვიდობები ჩაბათამდე, მანამდე კი ყველა სიახლის გასამართ, მე შეგიძლიათ იმედი მივისჭირდეთ. Დროებით.